შვილიშვილებს თუ გაიცნობ ბაბუა? კი, შარშან ჩავიყვანეთ სამი ჯერ მყავდა ჩაყვანილი ერთი, ეხლა ყველა ერთად ვერ გავაცანი, იმიტომ რომ ამდენი ბავშვის ერთად ჩაყვანა, თან მით უმეტეს ჩემი შვილების არ დამთავრდებოდა კარგად. აუ ნუ ეს პატარა ძალიან აი ცელქია? ცელქი, ნუ ცელქი არ, აი ესე გიყურებს სახეში და აი ესე უჭირავს ფრთებში და დედა დავაგდო, არა ნუ მივიღარ და ვერ ასწრებ. ანუ ჰაერშია. თან გეკითხება. ძალიან ძალიან კაი იყო და მე ნუ მერე უკვე რიგ-რიგობით გავაცანე და მერე სამივე ერთად ჩავიყვანე რამდენიმე დღით და ნუ აი ანიკამ სული ამოხადა. სული მოკიდებდა ხელს და ეს ეზოში ატარებდა ხელ. ძაღლი გაურბოდა ისე დღეში. აი, მე ძალიან საყვარელი იქნება. ხო, მაგრამ ძალიან ცელქია. აი ძალიან. ნუ რა უშავს. გაიზრდება. თავიდან, ნუცაც იცი როგორი თავისებური ბავშვი იყო. იცი რა, მამამისი გაიზარდა და მაინც ვერ დადინჯდა და თუ ესეც მამამისის კვალზე გავა, ალბათ ესეც. ხო იცი რომ სამყარო ცელქი ხალხის გარეშე ძალიან მოსაწყენი იქნება. რა თქმა უნდა. გადაცემის სპონსორია ფინო. ფინო, როცა სახლში სიმყუდროვეა.